დიახ გიორგი, ახლა ჩვენი მყოფები პარლამენტის უკანა შესასვლელთან, სადაც აქციის მონაწილეები, რომლებიც იყვნენ შეკრებილი საკანონმდებლო ორგანოს წინ გადმოინაცვლეს უკან. აქ უმეტესად არიან ახალგაზრდები, ის ადამიანები, რომლებიც უწყვეტად უკვე 120 დღეზე მეტია აპროტესტებენ ქვეყანაში მიმდინარე მოვლენებს. კადრში გაჩვენებს, რომ აქ არიან პოლიციელებიც, მოქალაქეები, შეკრებილები არიან და აპროტესტებენ ქვეყანაში მიმდინარე მოვლენებს, როგორც გითხარით. დავით სეხნიაშვილს გავესაუბრები. დავით, გამარჯობა. გადმოინაცვლეთ ახლა პარლამენტის უკანა შესასვლელთანაც. აქ არის ხმაური მოქალაქეები, შეკრებილები არიან და გამოთქვამენ პროტესტს ამ ეგრეთ წოდებული ხელისუფლების წინააღმდეგ. ასევე მოვისმინეთ სალომე ზურაბიშვილის პოზიციაც და გამოსვლაც. აი ეს ყველაფერი რომ შევაფასოთ და ახლა თქვენი გეგმა როგორია, როგორც ერთ-ერთი ახალგაზრდის. პირველ რიგში მოგესალმებით, მესალმებით დემოკრატებს. მეორე კითხვი დავიწყებ სალომე ზურაბიშვილის ასპექტიდან. პირველ რიგში ჩვენ კარგად უნდა გვესმოდეს, რომ ეს ხალხი, რომელიც დღეს აქ იყო, ელოდებოდა რაღაც ხელჩასაწილს და არა იმას, რასაც ნებისმიერი დემონსტრაცია იძახი. ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, რომ ახალი არჩევნები არის აუცილებელი და მათ შორის პოლიტიკური პატიმრები უნდა გამოუშვან. ეს ყველამ ძალიან კარგად ვიცით და ზუსტად ამისთვის ვიბრძვით. თუმცა ამ ყველაფერამდე მისასვლელი გზა ჩვენთვის ძალიან ბუნდოვანი არის, მაგრამ სალომე ზურაბიშვილმა ამ ბუნდოვნებას ვერანაირი სინათლე ვერ მოფინა. ამიტომ აუცილებელია რაღაც კონკრეტული რაღაცები ეთქვა და დღევანდელი დღეც უბრალოდ სალომეს მხრიდან იყო რაღაც იგივეს გამეორება და იგივე ერთი ადგილის დადგენა. რაც შეიძლება ჩვენ გეგმებს, ყველაფერი არის არაპროგნოზირებადი გეგმები არ არსებობს ქუჩაში, პარლამენტის უკან ამოსვლაც ამის ერთ-ერთი მაგალითი არის, რომ ჩვენ გვექნება პროტესტი ყველგან, მათ შორის ეს პროტესტი იქნება ოფიციალურად ამ პროტესტს აუცილებლად ექნება რაღაც კონკრეტული მიზნები და არა ისეთი იმიზნო რაღაცები, რაც ჩვენ 10 წუთის განმავლობაში, 15 წუთის განმავლობაში პარლამენტის წინ მოვისმინეთ. ერთადერთი რაც არის აუცილებელი არის ის, რომ ძალას დაუპირისპიროთ ძალა და ეს სიტყვით გამოსვლები და რაღაც უსაგნო საუბრით არ ხდება. ეს ხდება მხოლოდ უდრეკობით, ეს ხდება მხოლოდ ბრძოლის ბოლომდე გაგრძელებით და ბრძოლა აუცილებლად გაგრძელდება ბოლომდე. ეს იქნება სალომე ზურაბიშვილთან ერთად თუ მის გარეშე მე ერთი რაღაც უნდა თქვა აუცილებლად რა. თუ წინა 7-მა საკოორდინაციო მაგიდამ არ გაამართა დარწმუნებული ვარ, რაც მერვე არ გაამართლებს. თუ იქნება კონკრეტული გეგმა, ამ გეგმას აუცილებლად გავყვებით, მაგრამ გეგმა იქნება დღეს მხოლოდ ქუჩა და ქუჩას აქვს ერთადერთი გეგმა. ეს არის არაპროგნოზირება. მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. დავით სეხნიაშვილს უსმენთ თქვენ პირდაპირ ეთერში. აქ ისმის შეძახილები პარლამენტის უკანა შესასვლელთან, ყველგან პოლიცია, არსად სამართალი, ცეცხლი ოლიგარქიას და მოკლედ ის შეძახილები, რომლებიც ამ პროტესტს თან დასდევს, ასეთია ვითარება პარლამენტის უკანა შესასვლელთან და ჩვენ მოვლენების გავითარების შესაბამისად დაგებრუნდებით. აქ ადამიანები აპირებენ, რომ დარჩნენ და გააპროტესტონ ქვეყანაში მიმდინარე მოვლენები, მანამ სანამ მთავარი ორი მოთხოვნა, ახალი არჩევნების ჩანიშვნა და რეჟიმის პატიმრების გათავისუფლება არ დაფიქსირდება ეგრეთ წოდებული ხელისუფლების მხრიდან.